Zura, პირველ რიგში მინდა შენ მოგიკითხო, როგორ ხარ, რამდენად მოახერხე რეაბილიტაცია? აა, კი, ნორმალურად რა. მე პრობლემები ნაკლებად ჩემი თანაპარტნიერი ნიკა მოსიაშვილი მასე ხონდა ტვინი შეერყევა და მოუწია საავტობოში რამდენიმე ღამის გატარება და ნუ მე როგორც აღმოჩნდა, კორონა გადავიტანე ამ წინასწარი დაკავების საკანში. აა, სხვა მხრივ ნორმალურად ყველაფერი. თავარი ეს არის. კარგი, მოდით ვისაუბროთ იმაზე, პირველ რიგში რას ნიშნავდა ირაკლი ღარიბაშვილის გზავნილები და არა მარტო ირაკლი ღარიბაშვილის, დღეს ძალიან ბევრი სხვა რამ მოვისმინეთ, მაგრამ აი მაინც მოდი დავიწყოთ ამითი. ზურა, რახან შენ საუბრობდი, გავაგზავნე პირველი კითხვა შენ. აი მოგესალმებით იოსამეთ თქვენ მაყურებელს. ეს გზავნილები ჩემი აზრით ერთის მიმართული იყო ამ ახალგაზრდებისკენ, რომლებიც ამ დემონსტრაციაში იღებდა მონაწილეობას და იზანი იყო მათი დემონიზება, აქედან მთელი ეს ბოდვა, რუსული, სატანისტები და ისინი და ესენი, ექსტრემისტები და რავი რა არეძახაც. მეორე ხმ მიმართული იყო ამ ახალგაზრდების შობლებისკენ, რომ ისინი დაეფრთხოთ და ეს საუბრები იმაზე, რომ იქ შეიძლება ვიღაცა მოეკლათ და რაღაცა ექნათ, ეს არის მიზან მიმართულად შობლების შეშინება, რომ მე რემათმა გავლენა იქონიო ამ ახალგაზრდებზე, რომ ახალგაზრდები აღარ გამოვიდნენ ქუჩაში და ნუ მიმართული იყო ასევე საკუთარი ამორჩევლისკენ, რომ ესე ჩვენებინათ ამ მარცხის შემდეგ, ეჩვენებინათ, რომ ვითომ ხრეთ არიან და ჯანზე არიან და არაფერიც არ მოხდარა. ბოლოს არ უსინი აქცია თუ რა ყურადობა ინტერვიუს დასასრულისკენ, რაღაცა ესე გავიმარჯვეთ თუ რაღაც ეგეთ სიტყვა თქვა, რომ გააფორმა, რომ ამოაყირავა როგორც რუსებმა იციან თავიდან ბოლომდე ეს სიმართლე. ეს იყო და ეს ანუ დაჭირდათ, რომ გამოეყვანათ დე-ფაქტო პრემიერი რაღაცა რიხით და ომახით, ელაპარაკა, გაეშვა ეს სტანდარტული წინასწარ მომზადებული მესიჯები იმისათვის, რომ დაერწმუნებინათ მათ შორის საკუთარი მხარდაჭერები, რომ თითქოს ყველაფერი კარგად არის და პრობლემა არ არის. მაგრამ ამ იმუშავა პირიქით, რა თქმა უნდა, და ჩვენ ნახეთ, როგორი იყო ახალგაზრდების პასუხი. Ну, მე მგონია, რომ ეს შეჯერობი დასაწყისია, იმიტომ რომ პირველი ნიშნები უკვე რაც ჩანს არის ის, რომ იქიდან შეტევა იქნება. ანუ ესენი არიან რუსები მაგაგებითაც, იმგაგებითაც, რომ მათ მარტო ესმის ძალის ენა. ანუ ერთადერთი რაც ესმის არის ძალის ენა. ანუ შენ უნდა ყავდეს 24 საათი მუშთავეზე, უნდა ყავდეს 100,000 კაცი და მაშინ შეიძლება წააგებინე ყველაფერს უკან, მაგრამ როგორც კი ამ ეს ხალხი აღარ არის რუსთაველზე, ესენი ჩაოლებთ ყურებივით უკან იხევენ ოდნავ და მე ისევ გადმოდიან შეტევაზე. ესე იქცევა რუსეთ. ეხა ესენი არიან მაგ რეჟიმში, უკვე რუსთაველზე ადამიანები აღარ დგანან და გადაწყვეტეს, რომ შეტევა დრო არის, ამიტომ დაიწყეს ამ რაღაცა ვითომ რიხიანი ინტერვიუც და გადავიდნენ იმით, რომ იბარებენ უამრავ ახალგაზრდებს ეხლა თაკითხვაზე ამ სტატუსით და იმ სტატუსით და რაღაც ჩვენებების მისაცემა და რაღაცა იწყებენ მასიურად ახალგაზრდების დაშინებას, რაც დამთავრდება მათთვის ცუდად ჩემი აზრით. მინდო და მეკითხა, აი ეს ენა და ის ხიდები, რომელიც გაიდო ხო თითქოს პოლიტიკოსებსა და აი ამ ახალგაზრდებს შორის, რომლებიც მანამდე ამბობდნენ, რომ პოლიტიკა არ აინტერესებს, პოლიტიკოსების მიმართ რაღაც ცოტა ინდიფერენტურები იყვნენ, როგორ აპირებთ, რომ ეს ხიდები კიდევ უფრო მჭიდრო იყოს, რომ არ დაიწვას ეს ხიდები, გაქვთ ამასთან დაკავშირებით აი რაიმე გეგმა, მათთან მუშაობა, თუ თვლით, რომ საერთოდ ეს საჭიროა, არ ვიცი, აი გიფიქრიათ თუ არა ამაზე, მოასწარეთ თუ არა ამაზე ფიქრი. ერთი ის არის, რომ მე არ მჯერა, რომ ეს რომ რაღაც ერთი კონკრეტული თაობის დამსახურება არის, ყველანაირი ხალხი იდგა. ყველანაირი ხალხი იდგა, ოდ გასაგებია, რომ რაღაც ასაკოვანი ადამიანი ხა დილის 5 საათამდე ვერძლებს გაწუწული და რაღაცა მაგ თაობამ გაძლო უფრო მეტი ფიზიკური დატვირთვას არის, ვიდრე უბრალოდ თაობებმა და ეგ გასაგებია, თუმცა ყველა თაობის წარმომადგენელი იყო. მეორე თავისთავად ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი მაინც ის გონია, რაზეც ლაკამ უკვე ვისაუბრა. მათ შორის ეგ ახალგაზრდები, რომ მოვიდნენ, რომლებიც შეიძლება ყოველდღურად არ არიან დაინტერესებული პოლიტიკით, თვალყურს არ ადევ ტელევიზორს, საერთოდ არ აქვთ, არ უყურებენ სოციალებშიც, Facebook-ზეც კი არ არიან დიდი ნაწილი, ეგ გამოიყვანა იმარ, რომ დაინახეს, რომ რაღაც ექსტრაორდინარული ხდება. მაგრამ მართლა საფრთხე იგზნეს იმის გამო, რომ დაინახეს, რომ იყო სრული კონსოლიდაცია ქეთა მხარეს, ანუ ისეთი ხალხი იდგა ერთად, რომ წარმოუდგენელი ამბავი იყო. ხო, ეხლა მართლა ხუჩა ყარაცხელი რომ ტვიტავს თუ წერს და აქეთ არის მზეკალაშანიძე რომ რაღაცა საკეთებს და აქეთ თელი პოლიტიკური სპექტრი რაღაცა გაერთიანებული, ისეთი ხალხი, რომელიც რავის მანამდე დედასაგინებდა ერთმანეთს, ყველა მართლა ერთაზე და плюс ამათემატება ცალსახა და არაორაზროვანი, არ უცხოვრებელი ინტერპრეტაციას ორივეცებ ეგეთი ტიპის განცხადებები დასავლეთისგან, გინდა ამერიკის საელჩოდან, გინდა net price და გინდა მეთ განცხადებები, სადაც პირდაპირ თქოს, რომ რავი თქვენ გადაწყვეტეთ, ყველაშვილს დაუჯერებთ, თქვენ ჩვენ დაგვიჯერებთ, თქვენი გადასაწყვეტია. ხო, ეგრე იდგა სინამდვილეში საკითხი. მაგან გამოაღვიძა რაღაცნაირად ამ ახალგაზრდებს აგზნობინა, რომ რაღაცა ექსტრაორდინარული ხდება, მართლა მართლა რაღაცა საფიობამ და რაღაცა ამ საკითხის დანახება მოხერხდა. ჩვენ ბევრი რამე ვცადეთ და მოდი ამასაც ბარემ ვიტყვი, იმიტომ რომ ხასარა მოდიოდი ეგ დისკუსია იყო ჩემთან
ან ჩატში და ჩემ ხარდამჭერებიც არიან, რომლებიც რაღაც ფიქრობენ, რომ აი რაღაც ეხლა უნდა დავაყენოთ რაღაცა რიგარეში არჩევნების მოთხოვნა და რაღაც არ ეგეთი ასე. სტუდენტები ამაზე საუბრობენ. ბევრი ეგეთი ადამიანები არსებობენ. მე ეგრე მოძრაობ, ორი წელი ეგრე მოძრაობ. რა ყველაზე ადეკვატური და რა ეხლა როცა იძახე რომ რუსი მთავრობა ყავს, ყველაზე ადეკვატური მოთხოვნა ბუნებრივი არ იგე, მაგრამ ცადე, ბევრი რაღაცები ცადე მე პირადად. ბევრი რაღაცები ცადე ჩვენ ერთად. მე და ლაკა შეხოდებს აწყობთ დედანის ბაღში, ეგეთ ხალხს ვკრებდით, ვისაც ვინც მაგისაც ეგ განწყობა ქონდა, მაგრამ ბევრი ვერაფერი ვერ შევძელი საბოლოო ჯამში. ჩვენ რაც გვაქვს ახლა ხელში რაც გვიჭირავს, გვიჭირავს გამარჯვების ფორმულა. ანუ ნახეთ რაღაცა ტიპის კომბინაცია ფაქტორების, რომლითაც შეგვიძლია ამათ უკან დავახევინოთ. ანუ ჩემესაც არის გასაკეთებელი არის ის, რომ ეს ფორმულა ხელიდან არ უნდა გაუშვათ. არ უნდა გაუშვათ. ანუ რაც შემდეგი უნდა დავათ, ეს არ არის ერთი საკითხი, მარტო რუსული კანონი არ არის საკითხი, რომელიც ჩვენ ხელგვიშლის ევროპული პერსპექტივის მიღებაში. ბევრი სხვა საკითხებია იმ 12 პუნქტზე, 12 პუნქტის მიღმაც, რომლის გამო ჩვენ შეიძლება უარი გვითხრან ამ სტატუსზე. ამიტომ ეგეთი გამარჯვებები არის კიდე მოსაპოვებელი. ანუ იგივე რაღაც არის გასაკეთებელი, ჩვენ გვჭირდება შერჩევა. თუნდაც პირველ დავიწყოთ ერთი საკითხის თუნდაც, სადაც გარედან მესიჯები, გზავნილები დასავლელ პარტნიორებს იქნება ასეთივე ცასახა და ერთიშეროვანი და ამ საკითხის გარშემო ჩვენ შევძლებთ ასევე ქვეყნიშიგით სრულ კონსოლიდაციას. მედიის, არასამთავრობოების, ცნობადი სახეების, ისევ იგივე ის უნდა იყოს, აი დიაპაზონი წარმოიგეთ, ხვიჩა ყვარაცხელიდან ზექალა შანიძემდე, ისევ იგივე დიაპაზონი უნდა იყოს, უნდა შეიკრა და თუ ეგეთ ერთობას დავდებთ, ისევ და გარედანაც იგივე ტიპის წეხი იქნება, კიდევ ერთ გამარჯვებას მოიპოვოთ. და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მივიდეთ იქამდე, რომ წელს ბოლოს არის სტატუსის საკითხი და მივიღებს სტატუსს, თუმცა იმ ხალხს, ვისაც ახლა ამათი გაშვება უნდა, მე არ მგონია რომ იმეს ჩემზე მეტად უნდა ამაზე გაშვება. მაგრამ უნდა გვესმოდეს უ ყველა ესეთი გამარჯვება ჩვენ გვაახლოებს ყოველი შემდეგი ეგეთი გამარჯვება არის წინ გადადგმული ნაბიჯი ამათი გაშვების. ყოველი ეგეთი ჩვენი გამარჯვება არის იზმათი დასუსტება. მნიშვნელობა არ აქვს ახლა ლაკამ ახსენა, სასამართლო ახსენა, სუსი ახსენა, საარჩევნო სისტემა ახსენა. ყველა ეგეთი გამარჯვება ბარიერს დავაწევინებთ, ახლოსვარ სასამართლოს წავართმევთ, ახლოსვარ გამარჯვებისკენ. ყველა ეგეთი ნაბიჯი დავახევინოთ. ამის თქმა მინდა რომ ყველას გვეჩქარება, მე ძალიან მეჩქარება, მაგრამ ეხლა ამ წუთში მე არ მინდა გაუშვა ხელიდან ის ფორმულა რომელიც ვნახეთ რო მომგებიანია, იმიტომ რომ სხვა რაღაცები აქამდე რაც სადე ორი წელი არ აღმოჩნდა მომგებიანი. ჯებს რომლებიც წინააღმდეგობაში მოვა იმასთან რომ ჩვენ მივიღოთ წლის ბოლოს სტატუსი, როგორც ეს კანონი იყო და ახლავე ეგეთი ტიპის რაღაცა პრობლემებს ველოდები ამ გზაზე და არა იმას რომ რაღაცა მოტრიალდებინა რაღაც სიზამე. ამის ყველა ინდიკატორია რომ მაგმართრობით აპირებენ გაგზერებას, ანუ ველოდები რომ წლის ბოლომდე ესენი კიდე რაღაცებს გააფუჭებენ. ანუ იქ რო 12 პუნქტზე რო არის ლაპარაკი, 12 პუნქტს კიდე დაამატებენ ზემოთ და რაღაც პრობლემებს, ამიტომ იქაც საომარი იქნება და წლის ბოლოს ნეგატიური სცენარის შემთხვევაში თუ ისე უარი მივიღეთ მეორედ, ამის მერე მგონია რომ გიბერათ უფრო ინტენსიურ ანტიდასავლურ კამპანიას გააჩაღებენ მაგის შემდეგ. რა დაახლოებით ეგეთ სცენარი წარმოვიდგენ, მაგრამ პოზიტიური სცენარი არის ისო ჩვენ ვახერხებთ კონსოლიდაციას და ვაიძულებთ მათ რომ პირიქით სულ უფრო და უფრო მეტ დათმობებზე წავიდნენ და შესაბამისად ეგ სცენარი აღარ განვითარდება. არა ის რომ რაღაცა მოლოდინი მქონდეს რომ ისინი რაღაცა მოტრიალდებიან და რაღაცა არის მართლა პროდასალურები არა მე მგონი ამის მოლოდინი არც არ არის არა დღეს ყველამ დასწინა ფიანს ჩაანაცვლეს თუ რაღაცა დაწყებული generation z-ი და დადასრულებული რა ვიცი იგი generation z-იც კიდე ხო მე არ მჯერა ზოგადად ეგეთი რაღაცებისო შენ შეიძლება აიღო რაღაცა ერთი თაობა და ჩათვალო რომ ეს თაობა არის რაღაცა ერთგვაროვანი massa ზოგადად ეგეთი მიდგომები არ მოწონს მაგ თაობაშიც იპოვით ალტ ინფოელებს შეულებრივად, ისე როგორც ჩემ თაობაში და ჩემ ზემო თაობაში და ჩემ სხვა თაობაში. ეგრე ახ არის უმრავლესობა როგორ. ხო, არ ვიცი, ან მე ანუ გასაგებია რომ რაღაცნაირად ეგ ახალგაზრდები ჩვენ ჩაობებთან შედარებით ვერაფერ თავის ისინი ვინც თავისუფლები არიან, ჩვენთან შედარებით ვერაფერ თავისუფლები არიან და რაღაცებით განსხვავდებიან სტატისტიკურად თუ შევადაროთ, მაგრამ რაღაცა დახატვა სურათის რომ რაღაცა ეხა ეს არის რაღაცა ესეთი თაობა და ის არ მოყავს. ყველა თაობა შეიძლება იპოვო ესეთი ადამიანის და ისეთი ადამიანიც. კარგია რომ იქ არიან ახალგაზრდები, უბრალოდ ახალგაზრდები, რომლებიც კარგია რომ რაღაცნაირად გამოვიდნენ და რაღაცა ამ პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობის მიღება გადაწყვიტეს და იმედია რომ რაღაცნაირად თვალყურის დინებას გააგზელებენ და ეს არ ჩათვლიან რომ ეს რაღაც ერთჯერადი ამბავი იყო და მორჩა მოვიგე და წავედი ხა გავაგზელა ისევ ჩემთვის რაღაცების კეთება, იმიტომ რომ ჯერ ეგ წერტილი დადგება. ანუ ეგ მომენტი დადგება, როცა რაღაც თაობა სამ ქვეყანაში ექნება საშუალება, რომ დაიკიდოს მართლა და გადაეშვათ ეგ წერტილი იქნება, როცა ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერები კენს უყრიან და საქართველოს გახდება ნატოს წევრი. უსაფრთხოების საკითხი როგორც იმ მოგვარად, მაგის მერე შეგიძლია წაგვენ, იმიტომ რომ რაღაცნაირად მოგვეხსნება დიდი რაღაცა ამბავი, ხო? მე ვარ დიდი ხიფათი. ხო, ნუ მე ვარ ხა 47 წლის, ხო? მე ვდგავარ რუსთავაზე და 98 წლიდან, ხო? ანუ 12 წლის ვიყავი, რო გავედი რუსთავაზე, ხო? ანუ წამიგეთ 35 წელია
მე 9 აპრილს რომ ნახე, იმის შემდეგ მე ჩემი თაობა ყველა სულ ცხოვრობ, მანამდე კიდე ბავშვი ვიყავი და რაღაცებს ვერ ვიაზრებდი, ხო? ცხოვრობ მუდმივად რუსეთის შიშის ქვეშ. ანუ კი ვარ დამოუკიდებელი ქვეყანა, მაგრამ ეს ხო თავისუფლებას აქვს რაღაცა ისა, ხო? ჩვენ ეს თავისუფლება არ არის თავისუფლება, მანამ სანამ მუდმივად შიშის ცხოვრობ და ეგ მომენტი რომელსაც უნდა მივახციოთ ყველამ, რომ საქართველოს გახდა ნატო, სწორი ეგ არის მომენტი, როდესაც ეს ამხელა შიში, რომელიც მე მაქვს გატარებული 35 წელი და ესეა გატარებული თაობებს ამ ქვეყანაში, ეგ მოიხსნება და ხო, მერე ბევრი ბევრად მარტივია, რომ გაიკეთო ყურებში ყურსასმენები და რაღაცნაირად გადაერთო მარტო შენ რაღაც იმაზე, იმიტომ რომ დიდი რაღაცა საფრთხე მოთავებული გაქვს და ხო, რავით, მეტი ფუფუნება გაქვს, რომ ჩაეხსნა რაღაცა მნიშვნელოვანწილად პოლიტიკურ პროცესებს. ეხლა მგონია, რომ ეგ ფუფუნება არ აქვს სამწუხო, რომ ჩვენ მათაობა ვერ შევძელით, რომ ფუფუნება გლობალური საფრთხე დაგვეტოვებინა ჩვენი შვილებისთვის და ამიტომ მოუწევთ ზეთ თაობა იქნება თუ რა ასოები არსებობს კიდე არ ვიცი მაგაში მაინც დამაინც ვერ რკოი, მაგრამ მოუწევთ სამწუხაროდ მაგ თაობებსაც ჯერ პოლიტიკაში ბრძოლა იმისათვის, რომ მაგ წერტის მივახციოთ. როცა მივახციოთ მაგ წერტის და კიდე გამიროთ, რომ სამწუხაროდ ჩვენ თაობა ვერ შევძელით, რომ ეგეთი ქვეყანა ჯერ დაგვეტოვებინა, ყველა საომარია ჯერ კიდე. ყველა თაობის ზეთი იქნება X იქნება თუ Y თუ რომელი იქნება, ყველა საომარია.